Absolutely marvelous such a tour gavi ke the. E vere mo visuene. Shena ki na ki da. Guerte ki chagin trio. E khra sus khoge ki me mak. E no mi spine. Eme? E Ki dom gabe de mosla? Ki na khon dagi chechkon sir miri. Meshe suleli vi gabe da. Saka visata ze tavi saje. E khala sus khoch ko ze var. Da yo. Am nemi soperi ro ashene. Am soplebs patrono baro, da? Jora ksame ti. Gabe tianot es soplebi. E shil kmanat sahilun tipo. E davol ko da samamlo. Da? Ke khadi am kwanis per residenti. Ha. Shen matla zakmene bulkhar. President Thomas Rauna Rauna Argi lozungis manga megobreba Devuri mitingis krauda krauda Kanta shida wa shauda Munda Mara mura Kavarai Diriram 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 რა ხდება ბიჭო აი? რა ამბავია ჩვენ თავს? მიცა ის რა თუ იცი? Ვიშოვოთე და კერკი კიმრილი საციბიც გავაკეთოთ. აი ქვეყურ მოსაღებო! თქვენ მოღავატერებო! აცადეთ! კი რომ მოგესწანებით მე? მოგელანდებით! ეს მამალი სოდღა წაგბივა. ახლა ძაღლს ეცვიფიქოთ. Έχελε με ρεπες γκάπετας. Εσ πρεζιδέντο ακάρκη ραμ χωπίω. Αμ κουέγανας. Ου πρεζιδέντο τχόν βερταπτόλεπτ. Ότι τσίλι βγάρωτ. Αν σε νίκνεβι πρεζιδέντι, αλ με. Έλα. Λά, ρακατσό. Έγρε αρίβαλ γεψ. Ράτα. Μόδι, ცოტა ხნით ჯერ სხვა იყოს. Мне ничего не делать, Статгиба. Не вишла! Эй! Беберия, беберец арабирище узелия. Тенец автоматы бичуя на гвагда.
ემერე არ იყოს. მაი არა, მაი არა და სხვაი ვიცგირა იგი იყოს. იყავი რა ჩვენი პრეზიდენტი. იყავი რა. სადღა შემიძლია. დაუბერდი. ეგარე პირი. ჩვენ ახალ ვართ. ახალ ვართ. ეთანაც გვერდით ამოგედეგები. მარა. რაიცი, რაიცი. ურთულესი პრობლემა. ნახერ ამ ხლაპჭკალები აქვს. არ სამის ნისკარტი მაქვს. სადღა ნისკარტი. ჰერკულესის ფაფასაღავჭა. ეხლა ჩვენი პრეზიდენტი ეს არის. თავი დაუყარი. მიმსახურეთ ბატონო და ჩემზე ერთგული არავინ გეყოლებათ. ესენი. შეყარე სეკაში. ახლა ეს ლოზუნგებიც მოაშორეთ აქედან. გამარჯობა დათვო. სულ ასე დავდივარ და. იარე, იარე. ახლა რამკრად? ახლა? ავაშენოთ, სოფელი. გამოიყვანეს, პატიმრები. ხელში ბარი, ნიჩაბი მიესი და ამუშავე. დუკკადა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 კ
ასე, ასე. დედიაო, ნევრიც აღარაფერი შეუძლიაო. ეს ვინ მოიხმანე? ახლა მე დათს უნდა ვიახლო. მოველა პარაკო. იჯო, ასე მაი მართლა აგვაშენებიებ სოფელს.